მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. აქვე გეტყვით, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SKNews.gz-ზე. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში კი ვისაუბრებთ ინვიტრო განაყოფიერებაზე, რამდენად გამართლებულია ეს მეთოდი საქართველოში და რა შემთხვევაში მიმართავენ ინვიტრო განაყოფიერებას. ამ თემაზე ჩვენ გადაცემაში ხელოვნური განაყოფიერებისა და რეპროდუქციული ჯანმრთელობის კლინიკა ინვიტროს ერთ-ერთი დამფუძნებელი და კლინიკური დირექტორი, მედიცინის დოქტორი და ასევე პროფესორი ქაბატონი ნატალია ხონელიძე გვესაუბრება, რომელიც დღეს ჩვენს სტუდიაშია. მოგესალმებით ქაბატონო ნატალია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში, რომ დავიწყოთ ჩვენი გადაცემა და განვუმარტოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა არის ინვიტრო განაყოფიერება. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა სამხრეთის კარიბჭეს თქვენ სტუდიაში მოწვევისათვის, დიდი მადლობა ჩვენს რადიო მსმენელს, დიდი მადლობა ჩვენს ონლაინ მაყურებელს, მომხმარებელს იმისათვის, რომ გვიყურებენ და მართლა თემა ძალიან საინტერესოა დღევანდელი ჩვენი. უშუალოდ ინვიტრო განაყოფიერებაზე სანამ ვისაუბრებთ, ორი სიტყვით მოგახსენებთ, რომ ჩვენი კლინიკა თვითონ სახელწოდებიდან გამომდინარე, ნამდვილად წამყვანი პრიორიტეტული მიმართულება კლინიკაში გახლავთ ინვიტრო განაყოფიერება. ერთ-ერთი პირველი იყო მე რამდენადაც ვიცი ინფორმაცია. ერთ-ერთი არა, ერთადერთი კლინიკა იყო. კი ბატონო, ერთადერთი იყო. მაშინ ჩვენ ჟორდანიას ინსტიტუტში მუშაობდით, მანამ სანამ გაიყიდებოდა ეს ჟორდანიას ინსტიტუტი, მე უკვე გავაკეთებ ჩვენი დამოუკიდებელი კლინიკა ინვიტრო და პირველი ბავშვი სწორედ ჩვენი გუნდის მიერ იქნა, ასე ვთქვათ, გაჩენილი და ჩასახული და ჩვენი ემბრიოლოგის მიერ. ემბრიოლოგი ყავს მაია ქოიავა, ლალიკო ხარაბაძე და მაია ქოიავა არის ზუსტად ის ემბრიოლოგი, რომელმაც ეს პირველი სინჯარის ბავშვი ამიერკავკასიაში, ასე ვთქვათ, ჩასახა. თვით აი ამ სახელწოდებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, პრიორიტეტული მიმართულება თქო, როგორც მოგახსენეთ, კლინიკაში არის ინვიტრო განაყოფიერება და დანარჩენი, ყველა დანარჩენი მიმართულება. აქ არის ლაბორატორია არაჩვეულებრივი, რომელიც საჭიროა, თუც გამართული ლაბორატორია, კლინიკური ლაბორატორია არ გააჩნია კლინიკას, სადაც კეთდება ასეთი მაღალი ტექნოლოგიური მეთოდოლოგია, როგორიც არის ინვიტრო განაყოფიერება, სხვანაირად შედეგს, რა თქმა უნდა, წარმატებას ვერ მიაღწევ. ასევე გვაქვს ქირურგიული განყოფილება, გინეკოლოგიური ქირურგია, ლაპარასკოპია, წამყვანი, რა თქმა უნდა, სადაც კეთდება ასევე ენდოკრინოლოგიური ლაბორატორიები, ოპერაციები, ფარისებრი ჯირკვალზე ოპერაციები, ასევე გვაქვს ამბულატორია, რა თქმა უნდა, ყავს ანდროლოგი, ენდოკრინოლოგი და მოწვეული სპეციალისტები. თვით ინვიტრო განაყოფიერებას რაც შეეხება, როგორც მოგახსენეთ, პირველი სინჯარის ბავშვი გაჩნდა 2000 წელს. სახელწოდებიდან გამომდინარე, ინვიტრო განაყოფიერება ნიშნავს განაყოფიერებას სინჯარაში, ანუ განაყოფიერებას ორგანიზმის გარეთ. ხა საიდან წარმოიშვა თვითონ აი ეს იდეა, რომ განევითარებინათ ეს მეთოდი მეცნიერებს? პირველ რიგში უნდა დახმარებოდნენ იმ წყვილებს, რომლებსაც ქალბატონს, რომელსაც ჰქონდა საშვილოსნოს გარეზურსულობა გადატანილი, რომელსაც არ ჰქონდა საშვილოსნოს მილები, ან კიდევ ანთებითი სექსუალურ სქესობრივად გადამდები დაავადებების შედეგად არ ჰქონდა საშვილოსნოს მილები. რა უნდა ეკნათ? ეს ოჯახები განწერული იყვნენ იმისათვის, რომ აეყვანათ მხოლოდ ბავშვი და არ ყოლოდა თავიანთი გენეტიკური შვილი. დღეისათვის ამ პათოლოგიით, ანუ ქალებს, რომელსაც არ აქვს საშვილოსნოს მილები და ან კიდევ არის საშვილოსნოს მილების გაუვალობა სხვადასხვა მიზეზით, თითქმის 100%-თან ძალიან ახლოს შეუძლია ყავდეთ თავიანთი გენეტიკური შვილი. ამის შემდეგ კი უკვე იმდენად განვითარდა ეს მეთოდი, რომ ძალიან ძნელია დღეს თქვა, რა შემთხვევაში არ ურჩევთ დაუშვათ წყვილს მიმართონ ინვიტრო განაყოფიერებას. თუმცა ჩვენ მაინც მოტივირებული ვართ, რომ ჯერ სადონ თავიანთ ნატურალურ ციკლზე ყოველგვარი ხელოვნური ჩარევის გარეშე იქნებ სხვადასხვა თერაპიული თუ ქირურგიული საშუალებით მათ მიეცეთ საშუალება ყავდეთ თავიანთი გენეტიკური შვილი და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ესა თუ ის მეთოდი იქნება
უძლური პრობლემის გადასაჭერელად, მხოლოდ ამის შემდეგ მიმართონ ხელოვნურ განაყოფიერებას. მაგრამ ეს არამც აღნიშნავს იმას, რომ წყვილები, აი ეს ხელდაკრეფილები იყვნენ და დაუშვათ პრობლემა კი მიმართონ აუცილებლად და პრობლემა გადაუჭრელი დარჩეს. არამც და არამც ყველაფერი უნდა გააკეთოს წყვილმა იმისათვის, რომ ახალგაზრდა ასაკში მოძებნოს პრობლემის გასაღები და პრობლემის გადაჭრის გზა აუცილებლად. მიუხედავად იმისა, რომ ინვიტრო განაყოფიერებამ ისეთი მიმართულებები და ისეთი განვითარება პოვა, როგორიც არის დონაციისა და სურუგაციის მეთოდი, ისე დაიხვეწა, რომ თუნდაც ერთი სპერმატოზოიდი არის საჭირო იმისათვის, რომ მამაკაც ყავდეს თავიანთი შვილი, თუნდაც არ ქონდეს სპერმატოზოიდი, ასეთ მამაკაცაც შეიძლება ოპერაციული გზით მოვიპოვოთ სპერმატოზოიდი და ისე მოხდეს ხელოვნური განაყოფიერება. მაგრამ იმისათვის, რომ აქამდე არ მივიდეს წყვილი დაუშვათ, იქამდე პრევენციული ზომების განხორციელება აუცილებელია. და უშუალოდ რა შემთხვევაშია ინვიტრო განაყოფიერება, კერძო როგორია ინვიტრო განაყოფიერების უბრალოდ კითხვა, ასე იქნება პროცედურები და რამდენი ეტაპისაგან შედგება ეს ყველაფერი, რა პერიოდში შეიძლება უკვე ვთქვათ, რომ ამ ადამიანს ეყოლება შვილი? კი ბატონო, მე დავიწყებ იმითი, რომ პროცედურულად როგორიც არის კვერცხუჯრედის ამოღება საკვერცხიდან და მიღებული ემბრიონის გადატანა საშვილოსნო ზღვრუში. უკვე განაყოფიერებული კვერცხუჯრედის, ანუ ემბრიონის გადატანა საშვილოსნო ზღვრუში არ არის რაღაც განსაკუთრებული ტექნოლოგია. თუ ადამიანს დაატრენინგებ ექიმს და სრულფასოვნად შეასწავლი ამ ტექნოლოგიას, ყველა ადამიანს, ყველა ექიმს შეუძლია ამ ტექნოლოგიის შესრულება. მაგრამ საქმე და უპირველესი ის არის, როგორ მივა ეს პაციენტი ინვიტრო განაყოფიერებამდე, რამდენად სრულფასოვნად. არ უნდა იქცეს ეს მეთოდი კონვეიერულ მეთოდად. იმიტომ რომ როგორც კი კონვეიერული გახდება, ანუ გამოკლებების და დაკურვების გარეშე პაციენტი შევა ინვიტრო განაყოფიერების პრობლემაში, იქ შედეგი რა თქმა უნდა არ იქნება. ყოველ შემთხვევაში იმ მაღალ პროცენტში და იმ მაღალი ხარისხით, როგორიც არის ძალიან კალ კლინიკებში და როგორიც შემილია ხმამაღლა თქვა, რომ ესეთი ერთ-ერთი კლინიკა ევროპული სტანდარტის არის ნამდვილად ჩვენი კლინიკა. ამაში დამეწებუნებიან ჩვენი პაციენტები, რომლებიც ძალიან მრავლად არიან ჩვენს კლინიკაში. და სწორედ აი ამ კი აუცილებლად, რაც შეეხება პროცედურებს და ჩვენ სხვაშორის აი ამ ჩამოგვიყვანა ახალციხეში, რომ აი ძალიან ბევრმა იცის ჩვენი კლინიკის შესახებ, მაგრამ იმისათვის, რომ სწორად აირჩიონ კლინიკა და სწორედ იმ პრაქტიკული გამოცდილების კლინიკას მიმართონ, სადაც არის დაგროვილი ეს უზარმაზარი პრაქტიკა. დიახ. რაც შეეხება ინვიტრო განაყოფიერების პროცედურებს, პირველ რიგში პროცეს პაციენტი მოდის კლინიკაში, თუ ის მომართავს უკვე არაერთხელ ნამყოფი გინეკოლოგთან თუ ენდოკრინოლოგთან და იცის თავისი პრობლემა, რომ მხოლოდ ერთადერთი გზა არსებობს მისი პრობლემის გადაჭრისა და ნაცადი აქვს ლაპარასკოპიული ქირურგიული მეთოდი და ასევე ყველანაირი თერაპიული ჩარევა, რა თქმა უნდა მოდის ექიმთან და დაიწყებს, თუ გამოკლებები გაკეთებული აქვს თუ არა და ბოლო 6 თვის განმავლობაში. თუ 6 თვის განმავლობაში მას ჰორმონული კლინიკური ჩარევა, კლინიკური გამოკვლევები არ აქვს ჩატარებული, იმ შემთხვევაში რა თქმა უნდა უტარდება ეს გამოკვლევები. თუ კი პრობლემას შევეჩეხეთ და ალბათ პრობლემა აუცილებლად იქნება ენდოკრინული თვალსაზრისით, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის. ფარისებრი ჯირკვლის პრობლემები, იმიტომ რომ ნებისმიერი აი ესეთი სერიოზული პრობლემა ფარისებრი ჯირკვლის იწვევს ინვიტრო განაყოფიერების ცუდ პროგნოზს. რაში გამოიხატება ესა? ეს იმაში გამოიხატება, რომ სწორედ ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონია ის ჰორმონი, რომლის არასწორი რეგულაცია იწვევს კვერცხუჯრედის ხარისხის დაქვეითებას და შესაბამისად თუ კვერცხუჯრედებმა არ იბარგა, შესაბამის ჯანსაღ ჯამთელ და პოტენციურ ორსულობას ვერ დაველოდებით. ამისათვის აი ყოველივე აი ამ გამოკვლევების შემდეგ აუცილებლად სეროლოგიური ანალიზი, აუცილებლად ტორჩი ინფექციები, როგორიც არის ხლამიდია, ციტომეგალოვირუსი, ძალიან ხშირად სამწუხაროდ ციტომეგალოვირუსზე მიდა გამამახვილი ყურადღება, ზოგ ექიმს სამწუხაროდ გამოსავალი აქვს ის, რომ უმე თქვენ ციტომეგალოვირუსი გაქვთ და ან არ გეყოლებათ, ან უნდა იმკურნალოთ ციტომეგალოვირუსზე და ასე შემდეგ. ძალიან ნაკლები ციტომეგალოვირუსი არ არის
უშვილობის მიზოზი. ციტომეგალოვირუსმა შეიძლება ორსულობის პერიოდში ცვლილებები გამოიწვიოს და სავალალო შედეგიც კი ძალიან იშვიათ შემთხვევაში, ესეც 0.1%-დან 1%-ში. მაგრამ ის, რომ ციტომეგალოვირუსი იწვევდეს უშვილობას, ეს არასწორი მიდგომა და არ ჭირდებათ ასეთ პაციენტებს ამ ინფექციაზე მკურნალობა. და ყოველივე აი ამ პრობლემების გამორიცხვის შემდეგ უკვე გადავდივართ უშუალოდ პროცედურაზე. ეხლა უშუალოდ პროცედურა აუცილებლად სპერმის ანალიზი მამაკაცის და ასევე ინფექციების განსაზღვრა მამაკაცთანაც. თუ დავიწყებთ მამაკაცის პრობლემით, ზოგჯერ ხდება ხოლმე, მოგეხსენებათ საერთოდ როგორც საქართველოს სტატისტიკა იგივეა დაახლოებით როგორც მსოფლიო სტატისტიკა და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით ძალიან მიუახლოვდა მამაკაცის უშვილობა, ქალის უშვილობა თითქმის თანაბარი პროცენტით განისაზღვრება და შემდეგი არის კიდე შუალედური, როდესაც ორივეს მიზეზია, ქალისიც და მამაკაცისიც. ასე რომ გადაბრალება რო ეს ქალის ბრალია კაცის, აქ ორივე დომინირებს, მამაკაციც და ქალიც. რა თქმა უნდა, ჩვენ ვსაზღვრავთ რა შემთხვევაშია დაუშვათ ქალის პრობლემით გამოწვეული უშვილობა, რა შემთხვევაშია მამაკაცის პრობლემით გამოწვეული უშვილობა და იქ რაღაც კორექციას რა თქმა უნდა სპერმოგრამაში ვაკეთებთ. რომელი კაცის ან ქალის უშვილობამ შესაძლოა რომელიმე უშვილობამ გაართულოს ეს პროცესები, პროცედურები, რომელი უფრო დიდ როლს თამაშობს ასე ვთქვათ, ამ უფრო მრავალფეროვანი დატვირთული ანამნეზით მაინც ალბათ ქალბატონი. იმ შემთხვევაში, როდესაც ეს მამაკაცის უშვილობა, სწორედ ინვიტრო განაყოფიერების ერთ-ერთი მიმართულება, რასაც ქვია X-ის მეთოდი, ეს რას გულისხმობს? საერთოდ ძალიან 100,000-ობით სპერმატოზოიდია იმისათვის საჭირო, რომ საბოლოოდ მოხდეს ჩასახვა. მაგრამ ეს სპერმატოზოიდები განა კვერცხუჯედის გადაყოფიერებას კვერცხუჯედისას აკეთებს მხოლოდ ერთი სპერმატოზოიდი. თუმცა კვერცხუჯედის არსებული გარსის გარედან გარღვევა საჭირო და აი ამ გარსის გასარღვევლად ასეულ ათასობის სპერმატოზოიდია საჭირო. იმისათვის რომ გაარღვიოს ეს გარსი, მაგრამ ამ ასეულ ათასობის სპერმატოზოიდიდან მხოლოდ ერთი შედის და ერთი ანაყოფიერებს კვერცხუჯედს. აი X-ის მეთოდი სწორედ ამაში მდგომარეობს. ემბრიოლოგი იღებს ერთადერთ სპერმატოზოიდს, ჯანსაღს, კარგს მორფოლოგიურად და ანაყოფიერებს არსებულ კვერცხუჯედს. აი ეს არის განსხვავება. თუ ბუნებრივად რაოდენობა აუცილებელია სპერმატოზოიდების, თან ძალიან აქტიური სპერმატოზოიდების, რომ მოხდეს განაყოფიერება, ხელოვნური განაყოფიერება გულისხმობს, თუნდაც ერთი მოძრავი სპერმატოზოიდი თუ არსებობს სპერმაში, ან არამოძრავიც, შეიძლება მოხდეს განაყოფიერება და ასე წყვილს შეიძლება ყავდეს თავისი გენეტიკური შვილი. უკვე როგორ გავითარების პროცესებს, კვერცხუჯრედის გავითარების პროცესებსაც რომ გვიამბობთ, როგორ ვითარდება უკვე განაყოფიერებული კვერცხუჯრედი? კი ბატონო, ავიღებთ კვერცხუჯრედს ქალბატონიდან, უკვე იწყება ემბრიოლოგიური სამსახური აი ამ დროიდან და ხდება აი სწორედ ის მომენტი, რაც მე თქვენ გითხარით, ან რამოდენიმე სპერმატოზოიდის მოთავსება სიმჯანაში, სადაც კვერცხუჯრედია, ანუ გამოიყოფა ცალკე კვერცხუჯედი, გამოიყოფა ცალკე სპერმატოზოიდი და ხდება სინჯარაში სპეციალურ, ესე ვთქვათ, ინკუბატორში, რომელშიც არის ზუსტად იგივე პირობები, რაც შექმნილია ადამიანის საშვილოსნოში, აი იმ ინკუბატორში ხდება ამ ცალკე გამეტების მოთავსება. და უკვე ვაკვირდებით განაყოფიერების პროცესს და აი განაყოფიერების მომენტიდან მეორე, მესამე, მეოთხე ან მეხუთე დღეს უკვე მიღებული ემბრიონების შეფასება ხდება, როგორი ხარისხის ემბრიონი და ჩვენ დაახლოებით წინასწარ ვიცით, რა შემთხვევაში და რა პროცენტში აქვთ ამ ბედნიერ წყვილს ბედნიერი გამოსავალი. უმეტეს შემთხვევაში ზოგადად როგორი ტენდენცია ამართლებს ხოლმე ეს მეთოდი? თუ იცით, ძალიან ბევრი ფაქტორია დამოკიდებული. დამოკიდებულია სწორედ იმ წინა ფაქტორებზე, რა ანამნეზი ქონდა ამ ადამიანებს განაყოფიერებამდე. თუ ყველაფერის ენდოკრინოლოგიური სისტემა მოწესრიგებული აქვთ, სპერმატოზოიდი ჯანსაღია, ჰორმონული სტატუსი არის დამაკმაყოფილებელი, ამჟამად და ახალგაზრდა წყვილი, აი ამ ახალგაზრდობაზე მოგვიანებით მე აუცილებლად გეტყვით, რასთან არის ეს კავშირში, ახალგაზრდა რა კავშირშია საერთოდ განაყოფიერების მომენტთან და მიღებულ ორსულობის ხარისხთან. აი ყველაფერი ამ ფაქტორების გამორიცხვით და
პირიქით, დადებითი პოზიტიურად შეფასების შემდეგ ჩვენ ვიღებთ დადების შედეგს. რა ჩახება ფიზიოლოგიურად დაბადებულ და ინვიტრო განაყოფიერებით დაბადებულ ბავშვებს შორის თუ არის ჯანმრთელობის მხრივ რაიმე განსხვავებები, ხომ არ არის შესაძლებელი რომ შეექმნათ მათ პრობლემები რაიმე? იცით რა, მინდა გითხრათ რომ რაც არსებობს პირველი სინჯარის ბავშვი, ხო, ძალიან ათეული წლების წინ დაიბადა. აი ამ პირველი სინჯარის ბავშვიდან დღეს მილიონობით ბავშვია დაბადებული და უკვე სრული სტატისტიკაც არ არის იმდენად რუტინული გახდა საერთოდ ინვიტრო განაყოფიერების პროცესი. ამიტომ ძალიან ბევრი მეცნიერული კვლევა ჩატარებული. პირველი სინჯარის ბავშვი შვილიშვილიც აყავს ახლა. ანუ უკვე ძალიან ბევრი წელია გასული, ხო? და შესაბამისად სტატისტიკა ძალიან კარგია მოპოვებული მეცნიერების მიერ და შემილია თქვა სიამაყით ექიმებმა შეგვიძლია ვთქვათ, რომ რამდენადმე უკეთესი ბავშვები არიან. იმიტომ რომ ის ჰორმონული და ის ენდოკრინული სტატუსი ყველა აი ამ ქალბატონში, რომლებიც სწორად არიან მისული ინვიტრო განაყოფიერებისკენ და ჩაერთნენ ამ პროგრამაში, მოწესრიგებული აქვთ. ანუ ძალიან ზედმეტად ჯანმრთელი და ზედმეტად კარგი ბავშვები არიან. ამიტომ არანაირი გენეტიკური პრობლემები მომატებულ ხარისხში დანამდვილებით 100% შემიძლია გითხრათ, რომ არ არსებობს ინვიტრო განაყოფიერების შემთხვევაში. თუ არის შესაძლებელი ინვიტრო განაყოფიერების პროცედურების ჩატარება რომელიმე დაავადების დროს და ასევე საინტერესოა, აქ როგორ გვასწავლთ ასაკი, ქალის ასაკი რამდენად მნიშვნელოვანია და გადამწყვეტია ამ საკითხში ასე. კი, მოდით ჯერ დავიწყოთ ბოლო კითხვიდან. რამდენად მნიშვნელოვანია ქალის ასაკი? აღმოჩნდა, რომ 32 წლის ასაკის შემდეგ ქალებში, არა მამაკაცებში, იწყება კვერცხუჯრედის დაბერების პროცესი. ანუ 35 წლიდან ეს პროცესი განსაკუთრებით მწვავდება. და 38 წლიდან უკვე ძალიან ისეთი ზარებია შემოსაკრავი, რომ აუცილებლად სქესობრივი ცხოვრება თუ არ აქვს დაწყებული, უნდა დაიწყოს, იშოვოს პარტნიორი და უკვე დაიწყოს ფიქრი მომავალ შთამომავლობაზე. იმ შემთხვევაში, როდესაც არ აქვს ქალბატონს პარტნიორი, ამ შემთხვევაში შეუძლია აიღოს თავისი გენეტიკური მასალა იმისათვის, რომ არ ჩავარდეს შემდეგ იმ მდგომარეობაში, რომ ექიმმა უთხრას, იცით რა, მე ავიღეთ თქვენი კვერცხუჯრედები, მაგრამ არ არის კარგი ხარისხის. ეს ყველაფერი დაკავშირებულია ასაკთან. იმ ამდენად ძალიან მიღებული მეთოდია ხა მთელ სოფლიოში, ახალგაზრდა ქალბატონებში, რომლებიც არ გეგმავენ შთამომავლობას ჯერჯერობით, გადაავადონ თავიანთი ბიოლოგიური ასაკი, საათ, ბიოლოგიური საათი, ასე ვთქვათ, შეინახონ თავიანთი ბიოლოგიური მასალა ახალგაზრდობის ასაკში და შემდეგ, როდესაც უკვე დაგეგმავენ ოჯახს და გაუჩნდებათ პარტნიორი, ვისანაც ნამდვილად უნდათ შექმნან ოჯახი და ყავდეთ შთამომავლობა, უკვე ის კვერცხუჯრედები, რომელიც გაყინული აქვს, გამოიყენებს იმ კვერცხუჯრედებს. რაც შეეხება სხვადასხვა დაავადების პერიოდში, შეიძლება აი კიდე გეუბნებით, აი ნებისმიერი დაავადების დროს თუ არის გენეტიკური პრობლემა, რა თქმა უნდა ეს გენეტიკური პრობლემა შთამომავლობაში არ უნდა გადავიდეს. ამისათვისაც არსებობს ემბრიონის გენეტიკური გაშიფრა, რომელსაც ქვია პრეიმპლანტაციური, ანუ სანამ ჩაისახება ემბრიონი, მანამ ხდება ამ ემბრიონების გაშიფრა. თუ არსებობს ან მონოგენური დაავადება, ან ქრომოსომული დაავადება ნებისმიერი გენეტიკური პათოლოგიის, იმისათვის რომ არ გადავიდე შთამომავლობაში, აღმოფხვრა შეიძლება. ანუ ის იმ ემბრიონში, სადაც აღმოჩნდება ესეთი პათოლოგია, არ გადაიტანება, ხოლო ის ემბრიონი, რომელშიც არ აღმოჩნდება პათოლოგია, რა თქმა უნდა გადაიტანება საშვილოსნო ცხრში და შესაბამისად გაჩნდება ჯანსაღი შთამომავლობა. რაც შეეხება ონკოლოგიურ დაავადებებს, რა თქმა უნდა ღმერთმა დაიფაროს ყველა ამ პრობლემისგან, მაგრამ სამწუხაროდ ხა მოგხსენებათ, ძალიან გახშირდა ესეთი, კი, როგორც მამაკაცებში, ახალგაზრდებში, ასევე ქალბატონებში. კიდევ ვიძახი ხმერთმა ყველა დაიფაროს, მაგრამ თუ აღნიშნული პროცესი იქნა, არსებობს კრიოპრეზერვაცია, ის უბრალოდ შენახვა ბიოლოგიური მასალის და მხოლოდ აი ქიმიოთერაპიების ჩატარების შემდეგ უკვე აღნიშნული ჯანსაღი ბიოლოგიური მასალით შესაძლებელი არის განაყოფიერების გაკეთება. ასევე კიდევ უნდა გკითხოთ თქვენს კლინიკასთან დაკავშირებით, მომართვიანობა როგორია და ბოლო წლების ტენდენცია როგორია? ქალბატონო ნატალია, გაიზარდა, შემცირდა და კიდევ
აქვე მინდა მიპასუხოთ იმ კითხვაზე, თქვენ რეგიონებშიც გაქვთ ასე ვთქვათ ფილიალებიც აქვთ და მათ შორის დღესაც სწორედ ახალციხეში იმყოფებით და კიდევ აპირებთ ჩამოსვლას ალბათ თქვენს კლინიკაზე და მომართვიანობაზეც გვითხარით და აუცილებლად თქვენს რეგიონებში და მათ შორის ახალციხეში ვიზიტებს დაინტერესებთ ჩვენსა და მაყურებელს. სიცოცხლის ხე. თქვენი კლინიკა, სადაც ბატონი კობა ხელმძღვანელი. ძალიან დიდი მადლობა ბატონ კობას იმისათვის, რომ ჩვენ საშუალება მოგვეცა ჩამოსულიყავით სამცხე-ჯავახეთში. გვენახა თქვენი პაციენტები, ის პაციენტები, რომლებსაც ვერ მოახერხეს თუნდაც თბილისში ჩამოსვლა, რომლებიც გეგმავდნენ, მაგრამ აი რაღაცა დასაწყისი ყოველას რატომღაც უყვარს გადავადება ამ პროცესის, თუნდაც ფინანსური მდგომარეობის გამო შეიძლება ვერ მოახერხეს ენდოკრინოლოგთან მისვლა და ასე შემდეგ, ანუ გზაც თავისებურად დატვირთვა ხო ადამიანებისთვის. ანუ დღეს აქვს უბრალოდ აი აქ ჩვენ ეს გასინჯვის პერიოდი, ჩამოყალიბებული ყავს ჩვენი ენდოკრინოლოგი, ულტრაბგერის გამოკვლევის სპეციალისტი, ასევე რეპროდუქტოლოგი ჩვენი კლინიკის საუკეთესო რეპროდუქტოლოგი და მოკლედ აი ესე დღეს გვაქვს აი ესეთი გასინჯვის დღე და სხვა შეის ბევრი პაციენტი აღმოჩნდა ისეთი, რომლებსაც როგორც ხელოვნური განაყოფიერება ესაჭიროება და ასევე ეგონათ რომ ესაჭიროებოდათ და თურმე საერთოდ არ ჭირდება და რაღაცა ენდოკრინული კორექცია ჭირდება და შეიძლება ამითიც მივიღოთ შედეგი. ასე რომ იმედი არასოდეს არ უნდა დაგარგოს ადამიანმა. და თქვენი კითხვა რა შეიძლება მომართვიანობა? რა შეიძლება მომართვიანობა? თქვენი მომართვიანობა ბოლო წლების ტენდენცია როგორია? კი, ძალიან გაიზარდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი სოციალური პირობები და ფინანსური მდგომარეობა არ არის დამაკმაყოფილებელი, საერთოდ საქართველოში და ამ სფეროს რეპროდუქციას არ ფარავს სადაზღვეო კომპანიები, არ ფარავს სახელმწიფო დაფინანსება, თუმცა სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში ინვიტრო განაყოფიერებაც, ხელოვნური განაყოფიერებაც და რეპროდუქტოლოგია არის დაფინანსებადი და ეს მცდელობა 3-4-ით და ინვიტრო განაყოფიერების ევროპის და ამერიკის ნებისმიერ ქვეყანაში არის დაფინანსებადი. ანუ 3-ს აფინანსებს სახელმწიფო. ზოგან სულად, ზოგან რაღაცა გარკვეული პროცენტით და ჩვენთან ესე არ ხდება, მაინც მომართვიანობა იმატებს, იმიტომ რომ უშულობის პრობლემა ყველგან არის და მათ შორის საქართველოშიც, ხო? ნუ ეხა რა თქმა უნდა, ისეთი ფასი არ ღირს ჩვენთან ეს ინვიტრო განაყოფიერება, როგორც უცხოეთის ქვეყნებში. მაგრამ მაინც ნუ იცით რა, აი ეს განაყოფიერების ეს მეთოდი ჯდება სადღაც 700-1000 ლარიდან 9000 ლარამდე. აი გააჩნია რომელი მეთოდით არის საჭირო ადამიანთან უშვილობის მკურნალობა და აი არასწორი და არამცდარია ისეთი მიდგომა, რომ მოდი ვცადოთ ეს და თუ გამოგვივა მე გადავიდეთ აი სხვაზე. რაც საჭიროა პაციენტმა და ექიმმა ის უნდა სცადოს. და თუ კი თანაბარი ისა აქვს, თანაბრად ხედავს ექიმი რა თქმა უნდა შედეგის მიღწევის გზას, რა თქმა უნდა ჯერ იაფიანი უნდა გამოიყენოს და თუ იმ შემთხვევაში არ დადგება, იმ შემთხვევაში კი ბატონო მე გადავიდეს ინვიტრო განაყოფიერებას. მე გულისხმობ ხელოვნურ ინსემინაციას, როდესაც უშუალოდ გააქტიურებული სპერმა შედის საშვილოსნოში. ესეც ხელოვნური განაყოფიერების ერთ-ერთი მეთოდია. როდესაც სპერმატოზოიდების რაოდენობა არ არის და აქტიური ისეთი, რომ ბუნებრივი დაახლოებით ბუნებრივად იმიტირებულ შემთხვევაში მოხდეს ორსულობა. ან კიდევ ვერ აკონტროლებს დაუშვათ წყვილი, როდის ხდება ოვულაცია, ანუ ფოლიკულის განხეთქვა. და ჩვენ ზუსტად იმ დროს ვაკეთებთ ამ პროცედურას, როდესაც აი ფოლიკულის კდება ქალბატონთა და შედეგიც არ დააყოლებს. თუმცა დაახლოებით 3ჯერ მეტია და მეტჯერ ინვიტრო განაყოფიერების შანსი, ვიდრე ხელოვნური ინსემინაციის შანსი, მაგრამ ძალიან ბევრ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ესეც ამართლეთ. ჩვენ საერთოდ რო თითქმის იწურება ქალბატონ ნატალია, თუმცა ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ, თქვენ ახსენეთ საუბრისას დონაცია და სუროგაცია და რამდენიმე სიტყვით რომ აგვეხსნათ, რას ნიშნავს დონაცია და სუროგაცია და რა შემთხვევაში მიმართავენ უკვე ამ მეთოდებს? კი ბატონო, წვილი რა შემთხვევაში მიმართავს დონაციას? იმ შემთხვევაში, როდესაც ქალბატონი ან არის ასაკობანი, ანუ როგორც გითხარით, უკვე მისი კვერცხუჯრედი დაბერებულია, რაც გამოიღადება მის ჰორმონულ სტატუსში, პირდაპირ ვეუბნებით ქალბატონს, რომ თქვენთან სამწუხაროდ ან ასაკთან მიმართებაში, ან კიდევ იმ ჰორმონებისთან დაკავშირებით, ზოგს ეხა კლიმაქტერული პერიოდი სამწუხაროდ ახალგაზრდა ასაკში ეწყება. საერთოდ ეს ნადრევი კლიმაქსის არის ძალიან ხშირად განპირობებული გენეტიკურად, მაგრამ არის სტრესის ფაქტორებთან დამოკიდებული და ასევე კიდევ ისეთ ფაქტორებთან, რომელიც ჯერ
შესაძლებელი არ არის. ამიტომ შესაბამისად ასეთ ადამიანს არ ჭირდება ინსემინაცია, არ ჭირდება ლაპარასკოპია, რომელსაც ზოგი არაკეთილ სინდისიერი ექიმი შესთავაზებს, რომელიც ძალიან მცირეა, მაგრამ არსებობენ ესეთი ექიმები. ესეთი ადამიანი უნდა დააყენოს ორგზაზე და არ ჭირდება იქ კიდე ზედმეტი თანხების ხარჯვა. პირდაპირ უნდა უთხრათ, თქვენ გჭირდებათ ახალგაზრდა ქალის კვეთსუჯედი. თუ ეს მისთვის არის სტრესი, ამ სტრესსაც გადაივლის როგორღაც, თუ მისთვის ეს მისაღებია, გაიკეთებს, თუ არ არის მისაღები, რა თქმა უნდა, უარს იტყვის. ასევე ამ შემთხვევაში დაუშვათ, შეიძლება ქალბატონმა გამოიყენოს მისი დის, ნათესავის კვერცხუჯედი, რომელიც დათანხმდება, რომ მისცეს, და მისი ბიოლოგიური ნათესავი იქნება. უბრალოდ შევა მის მდგომარეობაში, დაეხმარება და მისცემს თავის საკუთარ კვერცხუჯედებს. ან კიდევ შეიძლება აირჩიოს დონორი, რომელმაც მისცეს, რომელიც მისცემს თავის კვერცხუჯედს. რაც შეეხება სურუგაციის თემა, ეს არის ის შემთხვევაში, როცა საშვილო არ გამოდგება და საშვილოსო ვერ მიიტანს ჩასახულ ემბრიონს ბოლომდე, ანუ ორსულობა ვერ განვითარდება საშვილოსნოში, და ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა სურუგატი დედის აყვანაა საჭირო. ან კიდევ არ აქვს საშვილოსნო, ან კიდევ რაღაცა ქიმიური დასხივების შედეგად ოპერაცია დაჭირდა და შესაბამისად დაჭირდა საშვილოსნოს ამოღება, ან კიდევ თანდაყოლილი ანომალიებია, ჰიპოპლაზიური განუვითარებელი საშვილოსნო. თუმცა აი ესეთი შემთხვევებიც არის, თუ ახალგაზრდა რა თქმა უნდა ქალბატონი, რომ ეს განუვითარებელი საშვილოსნო ჰორმონალური მხარდაჭერით ძალიან ხშირად ხდება, რომ მოდის თავის ნორმალურ და ჩვეულ მდგომარეობაში, თავისი ზომებით და მდგომარეობის მიხედვით, და შესაძლებელი ხდება აქ თავისი ბიოლოგიური შვილის ყოლა. ძალიან კარგი. დიდი მადლობა ქალბატონო ნატალია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის და საინტერესო საუბრისათვის. მე კი ჩემს მენელს და მაყურებელს შევახსენებთ, რომ დღეს ჩვენ ინვიტრო განაყოფიერებაზე საუბრობდით და ჩვენი გადაცემის სტუმარი ხელოვნური განაყოფიერებისა და რეპროდუქციული ჯანმრთელობის კლინიკა ინვიტროს ერთ-ერთი დამფუძნებელი და კლინიკური დირექტორი, უკაცრავად ასევე მედიცინის დოქტორი და პროფესორი ნატალია ხონელიძე იყო. მადლობა ქალბატონო ნატალია. ჩვენ კი მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ახალი თემითა და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.